ალექსეი ტოლსტოი, ბურატინოს თავგადასავალი. ბურატინო მისმა თავქარიანობამ კინაღამ დაღუპა. მამილო კარლომ მას ფერადი ქახალდისაგან ტანსაცმელი გამოუჭრა. ჭრიჭინობელას წასვლის შემდეგ მამილო კარლოს ოთახი მოწყენილობა მოიცვა. დღე ძალიან გაიწელა. ბურატინომ თვალები დახუჭა და ჰოი, საოცრება. თეფშზე დადებული შემწვარი ქათამი წარმოუდგა თვალწი. გახარებულმა გაახილა თვალები, მაგრამ ქათამი მაშინვე გაქრა. ისევ დახუჭა. ახლა ჟოროს მურაბიანი მანანის ფაფით სავსე თეფში დაინახა. თუმცა თვალის გახილის შემდეგ არც თეფში იყო და არც ფაფა და არც ჟოლოს მურაბა. საშინლად მოშივებულმა ხის კაცუნამ კერიასთან მირბინა და ცეცხლზე მოთუხთუხე კარდალაში ჩაყო ცხვირი. მაგრამ როგორც იცით, ცეცხლიც, კერიაც და ცეცხლზე მოთუხთუხე კარდალაც ნამდვილი კი არა, მამილო კარლოს მიერ ტილოს ნაგლეჯზე დახატული იყო და ბურატინომ ჩაყო თუ არა ცხვირი, ტილოს ნაჭერი გაიხვრიტა. ბურატინომ კარდლიდან ცხვირი ამოყო. ნახრეთში გაიხიდა და ხედავს ტილოს ნაჭრის უკან რაღაც კარივით ჩანს, თუმცა აბლაბუდით ისია დაფარული, რომ კაცი ვერაფერს გაარჩევს. იქნებ სადმე გამხმარი პურის ქერქი ან კატისაგან გამოხრული ქათმის ძვალი მაინც ვიპოვო და ბურატინო მთელი ოთახი გადაქექა, მაგრამ საბრალო კარლოს ვახშმისთვის პურის ერთი ნატეხიც არ გადაენახა. უცებ ბურბუშელათის სავსე კალათში ქათმის კვერცხი დაინახა, ამოიღო, ფანჯრის რაფაზე დადო და კაკუკ, კაკუკ, აუტეხა კვერცხ ცხვირით რაკარუკი. გმადლობ, ხის კაცუნა, გამოხდა კვერცხიდან გახარებული ღუნღულა წიწილა, რომელსაც ბუმბულის ნაცვლად კუდზე მხოლოდ ყვითელი ღინღლი ჰქონდა. ნახვამდის ბურატინო, დედი კორახანია ეზოში მელოდება, თქვა წიწილამ, ფანჯრიდან ისკუპა და გაუჩინარდა. ვაიმ შია, ატირდა ბურატინო. ამასობაში მოსაღამოვდა კიდეც. ზის ბურატინო დახატულ კერიასთან და შიმშილისაგან ასლოგინებს. უცებ დაინახა, რომ იატაკიდან რაღაცამ უშველებელი თავი ამოყო, თუმცა ჯერ მოათვალიერა იქაურობა. მერე დაყნოსა, მალე იატაკიდან გძელულუაშა, მოკლე ფეხება, ცხოველი ამოიზლაზნა. ბურბუშელათის სავსე კალათისაკენ გაცუნცულდა. შიგ ჩაძრა და ბურბუშელა ააშრიალა. ბურატინო მიხვდა, რომ ეს რაღაც ნაცრისფერი და გრძელკუდა არსებას სწორედ იმ კვერცხს ეძებდა, რომელიც წეღან მან თავისი გრძელი და წვეტიანი ცხვირით გახვრიტა. გრძელკუდა კალათიდან ამოძრა, ბურატინოსთან მივიდა და თავისი შავი ულვაშიანი ცხვირით დაყნოსა, მაგრამ მიხვდა, რომ საჭმლის არაფერი ეცხო, გატრიალდა თავისი გრძელი კუდი გაბზიკა და წავიდა. ბურატინო კი აბარა ბურატინო იქნებოდა, კუდში ხელი არ ეტაცა. ჰოდა სტაცა კიდეც, თურმე ეს ბებერი ბოროტი და ბრაზიანი ვირთხა შუშარა იყო. შეშინებული ვირთხა კიბისაკენ გაიქცა და მის კუძზე ჩაჭიდებული ბურატინოც წაათრია. უცებ შეამჩნია, რომ ბიჭუნა ხისა იყო. სხვა თუ არაფერი ამას მაინც დავღრღნიო, გაიფიქრა და გაბრაზებულმა კბილები ყელში ჩაასო. ახლა უკვე ბურატინო შეეშინდა. შუშარას გძელყინულივით ცივ კუც ხელი გაუშვა და სკამზე შეხტა, მაგრამ ვირთხამაც არ დააყოვნა, მანაც სკამზე ისკუპა. ბურატინო სკამიდან ფანჯრის რაფაზე გადახტა, ვირთხაც ფეხდახფეხ მიყვა. მერე ბურატინო ფანჯრის რაფიდან მთელ ოთახს გადაევლო. მაგიდას დაასკდა, მაგრამ ვირთხაც წამოეწია. მაგიდაზე წააქცია, ისევ კბილები ჩაასო ყელში, დაბლა ჩახტა და ბურატინო იატაკქვეშ თავის სოროსაკენ წაათრია.
Мамило Карло, Мамило Карло, აწრიპინ და ბურატინო. Მოვდივარ, მოვდივარ, გაისმახ მამაღალი პასუხი. კარი მაშინვე გაიღო. Мамило Карло შემოვიდა, ხის ფეხსაცმელი გაიძრო და ვირთხას ესროლა. შეშინებულმა ვირთხამ ხის ბიჭუნას პირი უშვა, კბილები გააკრაჭუნა და მიიმალა. Ай хеда, садамде მიგიყვანა შენმა ცელკობა. Чай бутбуда Мамило Карло. ბიჭუნა ხელში აიყვანა, ხომ არაფერი დაიშავეო? Каргат დაათვალიერა. Мере мухлебзе დაისვა, ჯიბიდან ხახვი ამოიღო, გაფცქნა და ბურატინოს გაუწოდა. Аха, ჭამე. Шიერმა ბურატინომ ხახვი ჩაგბიჩა და გემრიელად ჩაახრამუნა. Мамило Карлос გაუპარსა ლოყაზე, ლოყით გაეხახუნა და უთხრა: Мамило Карло, ამიერიდან ჭკვიანი და გამგონი ბიჭი ვიქნები, აღარ გაგაბრაზებ. მოლაპარაკე ჭრიჭინა, მირჩია, სკოლაში იარეო. კარგი რჩევა მოუცია, ჩემო ბიჭუნა. Мамило Карло, მე ხომ ხის შიშველი კაცუნა ვარ. შიშველს ბიჭები სკოლაში მასხრად ამიგდებენ. Хо, ეგეც მართალია, თქვა Мамило Карло. Гаджагрули ნიკაპი მოიქეკა, ლამპა ანთო და მაგრატელი წებო და ფერადი ქახალდები დაიწყო წინ. ყავისფერი ქახალდისგან პაწაწინა ქურთუკი, ღია მწვანე ფერის ქახალდისგან შარვალი, ძველი ჩექმის ყელისაგან ფეხსაცმელი, ხოლო ძველი წინდისაგან ფუნჯიანი წოწოლა ქუდი შეუკერა. ასე და ამგვარად Мамило Карлом ბურატინომ შვენივრად გამოაწყო და ღმერთმა სიკეთეში მოგახმაროსო უთხრა. Мамило Карло, სკოლაში როგორ უნდა წავიდე? ანბანის წიგნი რომ არა მაქვს? მართალი ხარ, ჩემო ბიჭუნი. Мамило Карлом კეფა მოიფხანა. თავისი ერთადერთი ძველი ქურთუკი მხარზე გადაიდო და ქუჩაში გავიდა. მალე უკან დაბრუნდა, მაგრამ ქურთუკის მაგივრად ხელში ლამაზად დასურათებული მსხვილი ასოებით დაბეჭდილი ამბანის წიგნი ეჭირა. Мамило Карло, ქურთუკი რა უყავი? გავყიდე, მაგრამ არა უშავს. მის გარეშე ტიოლას გავალ. ბურატინო მსხვილი მამილოს თბილ ხელებში ჩარგო და ჩაიბუტბუტა. გავიზრდები, ვისწავლი და ბევრ ახალ ქურთუკს გიყიდი. Им сагамос буратино су имис таში იყო, ისე კარგად მოქცეულიყო, როგორც მოლაპარაკე ჭრიჭინა მურჩია, თუმცა ის ხომ ჯერ ერთი დღისაც არ იყო.